იმისთვის, რომ სასურველი ცხოვრება შექმნა, საჭიროა გქონდეს შთაგონების დიდი წყარო და საკუთარი მიღწევებით ტკბობად შეგეძლოს. გქონდეს გარემო, რომელიც ზედმიწევნით პასუხობს თანამედროვე სტანდარტებსა და ცხოვრების იმ ხარისხს, რომლისკენაც მიზანმიმართულად მიისწრაფვი. ამასთან ერთად მნიშვნელოვანია გქონდეს პრივატული და დაცული სივრცე, სადაც საკუთარი თავის გამოხატვაში ხელს არავინ შეგიშლის. ზიონი კრწანისში საელჩოებთან საცხოვრებლის მომხმარებელი არის წარმატებული, დამოუკიდებელი და ხარისხზე ორიენტირებული ადამიანი, რომელიც აფასებს სიმშვიდეს, კომფორტსა და ესთეტიკას და ჰარმონიას. იგი არ ეძებს მხოლოდ ბინას, ის ეძებს ცხოვრების სტილს, რომელიც გამოხატავს მის მიღწევებს, გემოვნებასა და სტატუსს. პროექტის შემუშავებას წინ ბევრი კვლევა უძღოდა. გვაინტერესებდა გაგვეგო ყველაფერი, რაც თანამედროვე ადამიანს სჭირდება საცხოვრებლისგან და რეალურ მონაცემებზე დაყრდნობით შევქმენით ახალი, სულ სხვა ცხოვრებაზე მორგებული ფილოსოფია. შემდეგ ვენდეთ საკუთარ თავს და ჩვენს საერთაშორისო პარტნიორების 40 წლიან გამოცდილებას და ეს ფილოსოფია რეალობად ვაქციეთ. ახალი საცხოვრებლისთვის კრწანისის ყველაზე მშვიდი ნაწილი, დიპლომატიური უბანი ავარჩიეთ. პროექტი მდებარეობს ბრიტანეთის საელჩოს მოპირდაპირე მხარეს. ასევე მეზობლად განლაგებულია სამი სხვადასხვა ქვეყნის საელჩო. ამასთანავე უნდა ავღნიშნოთ, რომ კრწანისის ხეობის გავლით ხდება ქალაქში ჰაერის შემოდინება. შესაბამისად, ლოკაცია გამოირჩევა თავისი მიკროკლიმატით და ხედებით ქალაქზე. შენობის არქიტექტურა შექმნილია საქართველოში ერთ-ერთი საუკეთესო კომპანია დეფანის მიერ. პროექტი ინარჩუნებს ძველი თბილისის იერსახეს, არის დაბალი განაშენიანებისა და ტერასული განლაგების. ფასადზე გამოყენებულია უმაღლესი ხარისხის ევროპული ტერაკოტას ფილები, რომელიც გამოირჩევა ენერგოეფექტურობით, ხარისხითა და გამძლეობით. ინტერიერის დიზაინი შესრულებულია მსოფლიოში აღიარებული იტალიელი არქიტექტორისა და დიზაინერის მატეო ნუნზიატის მიერ. პროექტში გამოყენებულია უმაღლესი ხარისხის სამშენებლო მასალები, უსაფრთხოების სისტემები და ჭკვიანი ტექნოლოგიები. კომპლექსი სრულად აღჭურვილია ევროპული წარმოების თბოიზოლაციისა, ხმისა და ჰიდროიზოლაციის მასალებით, რომლებიც უზრუნველყოფენ მაქსიმალურ პრივატულობას, სიმშვიდესა და სიმყუდროვეს. კომპლექსში არსებული 10 ლიფტი, რომელიც შვეიცარიული შინდლერის ბრენდის მიერაა შექმნილი, პროექტის გამორჩეული ნაწილია, რადგან გადაადგილების ჭკვიან სისტემას იყენებს. ამ სისტემის დამსახურებით არასდროს მოგიწევთ ლოდინი, რადგან თავად ლიფტი დაგელოდებათ. ჩვენი კომპლექსის ტერიტორიაზე უკვე არსებობს ბუნებრივი გამწვანება, რომელსაც ვინარჩუნებთ. თუმცა პროექტი ასევე ითვალისწინებს გამწვანების ხუთწლიან გეგმას, რომლის ფარგლებშიც 300-მდე სხვადასხვა სახეობის უნიკალური, საკოლექციო ფოთლოვანი და წიწვოვანი ხეების დარგვა იგეგმება. ამას გარდა მოეწყობა საბავშვო სივრცე, სასეირნო და ველო ბილიკი. ჯანსაღი ცხოვრებისთვის შეგიძლიათ ეწვიოთ აუზს, სავარჯიშო დარბაზს, სპასა და ორ საუნას. პროექტში წარმოდგენილია სამდონიანი, უახლესი ტექნოლოგიებით აღჭურვილი ჭკვიანი პარკინგიც. თქვენს უსაფრთხოებაზე იზრუნებს Capital Maintenance-ის გადამზადებული გუნდი, რომელიც პასუხისმგებლობას იღებს საცხოვრებელი კომპლექსის შემდგომ მოვლასა და უსაფრთხოებაზე. აქ ყველაფერი დაგხვდებათ თქვენი სულ სხვა ცხოვრებისათვის.